ჩვენ ვიცით, რომ ახლო აღმოსავლეთში ომია და ამ ომთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან გასაგები დაინტერესება. ეს არის ფერეიდნელი ქართველები. ვინმე ამბობს, ეს ხალხი ქართველები არ არის. საუკუნეები გავიდა და ქართული ადაწესები ლაპარაკი შეინარჩუნეს ამ ხალხმა. ჩვენმა ხელისუფლებამ სამძიმრის წერილს კი მოაწერა ხელი, მაგრამ თავარი რაც უნდა გაეკეთებინა მათ შორის იმ მიზნით, რაცაც ახლა აქ ჩვენ ლაპარაკობთ. რომ გაეკეთებინა საჯარო შემოშეთავაზება ამ ხალხისთვის. მობრძანდით საქართველოში. თქვენთვის ღიაა საქართველოს კარები. აი მუდმივ ბინადრობას თავაზობთ. რამდენ ხანსაც გინდათ იყავით. და მოდი ერთად მერე გადავწყვიტოთ რა და როგორ და რანაირად. ფერეიდანის ამბავის რაც გითხარით, ახლა კარგი დროა ამისთვის. ამისთვის ახლა არავინ არ დაგზრახავს. ამისთვის არავინ პოლიტიკურ სკანდალს არ გამო. ამ ხალხს ახლა უჭირს. თავშესაფარი ჭირდება. მსხვერპლია იმ რაიონებში. თუ თვალსადევნებთ ამ მიმდინარე პროცესებს რაც იქ ხდება. და ჩემი აზრით ეს კონსულტაცია, ბევრი შეხვედრები, ბევრი რაღაცები კი არ არის მთავარი. მთავარი არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, სადაც ჩვენი მთავრობა ღიად და გასაგებად ამბობს, რომ ქართველებო, ვინც ხართ სამყაროს სხვადასხვა კუთხეში, დაბრუნდით საქართველოში. ყველას გაძლევთ მოქალაქეობას და ყველას გაძლევთ მუშაობის საშუალებას.